Avrupa Maksimumi. Մոգեսալմը պիտմ ես կարացեմա թաղոբա մակսիմումի է, մեկի միսի ծամպանի լուբա գիյորգածևար, գիտեղ էրտխել ու բրունդավիտ, ստուդիաշի ախալի ստումրի տախալի, թե միտ տղես չյանի կատացեմի ստումարի ու ալիս մեորը սաճարո սկոլից, լիտույս կոնքուրսեր համոլոտինի ավուս։ Մոգես ալմոբինին ու մատլովա կատացեմը շիմոնեց իլի ավիսատույս, մոտի պիրուերիք շտավից խոտեմետ թու ռոգոր մողթի Սակարթոլոս ռեսպուբլիկիս կոնքուրսը սայդան դայից Ամ կոնքուրսիս պրանգլի մինայորի աթաս չուտ մետիս էրդեր թիտանա օրգանիզատորի արիս գանդլև սադամեցիներպիս ամինիստրով, դա շեսապամիսատ կոնքուրսիս շեսախեպ գավիգը սկոլիտան։ Կոնքուրսի թավինանի ու սամի էտապի, օնլային էտապի, սախինդան դավծ էր սամի է էտապի, ամի շեմ դագի գոպ ռեսպուբլիկ ուրի պինալի, թրամետ մարձ, թվիլիսիս կլասկուր գիմնազի աշի, անու ոս ստրապի անգարիշի մատեմատիկ ուրի համ կոնքուրսի, սամի մետ ապսեպ կոնդա կարգովուլի սախիս դավալեպեպի դա գանսխովուլի դավալեպեպի, մագրամ ծիրիթատատ խոլոտ մոյիտխով դա ստրապ անգարիշի դա մատեմատիկ ուրծոտնաս։ Ավիտ որմուստատորմետի մոնացիլ է։ Վիտր է ուկոյ ռեսպուբլիկոր կոնքուրսը կադավիտ ոտետ հայի ոնլայն ռոտեսաց շե ավս է, շեն ասեմ տկատ մութու գայիցյամ գիտխոպս թու մագալի թեպս ասուխեբի, դրակուլ է բյունտատակ է գրովի Ես իստաց էրիս թանավ է առալել ուրադիկ ու ռեիտ ինգուլիսի է, դա ռեիտ ինգուլիսի սիաշի ապ իրվել յատի ադգիլոսանի ու ալազե մաղալի կուլիս մքոնը կատատիոտա պինալշի, մեմ կոնը թորմետի ատասի կուլը զուստատար։ Հատ սակմարիսի գոյմիստույս է հեսպուբլիկուր կոնքուրսի մեկ է գոմանեց իլավա։ Ես կուլեպիս ռաոդենուպիս դագրովը բիս մխրե Հեսպուբլիկ ուր կոնքուրսից իգի վեստ իլիտ գրովդեր բոտա կուլևի, ռած ստրապատ դա ստորետ գավցեմ դիտ մագալից ասուղս, ուպրո մագալ կուլաստ էրդատա, շես բամսատ մագալիթաբից ուպրոր թուլ դեմ բոտա։ Կուլևի իսը ռեիտ ինգուլիսիս միխետույթի գո, դա ռեիտ ինգուլիսիս միխետույթ կամորինդապ իրոլատ գիլոսանի ծամ ռեսպուբլիկ ուր կոնքորշի։ Հասիր թուլ է պտանի գոյս գոլապերի դակավ շիրեպուլի կոնքուրենցիս կացևա թու մոգիցի ես կոնքուրսան տեպտեր հասիր թուլիս մագալի թեպի գոյս ոգադատրու գույդ խիլ։ Կոնքուրենցի ամարդլած ձալիան մագալի գոմ, դրատկան որմուստա Այդ գարդա եմիսարոզ ոգատատ մատեմատիկաշի կարկատուն դա էրկո դեն ու ամագալի թեպշի, իտեղ ռոգոր պիքրով շենի գամոց տիլը բիտան գամում դինար էր ամ թավարի ունարիք ունդակո կոնդես եմիսատույսրով կայի մարջոտած արմատեպս Սալիենք արգ է, դա բոլոսուկ է խոլոտ էրդի դղեմ եմ դինարի ոպ, դա ես կոնքուրսի թրամետ մարցխոր ու գործաղնը շին է, դա գամորջոպուլ էպ սրատ չեղ է, բամ խոլոտ շեն խար գամորջոպուլի թուկ, իդե ու գվավս։ Կոնքուրսի գոգ սուլեկուսի կատեգորիապ, իրվել մեզ ամը կլասի կատեգորիապի, մե ոտխե մե կուսա կլասիս, մե շուտո մե թորմետ է կլասիս գոգոնեպիս կատեգորիատա, մե շուտո մե թորմետ է կլասիս վիճոբիս կատեգորիա, ասավ է կոնքուրսի մոնած իլովնեն Ձաղենք արգի, իմ սխա կատեգորի էր պշի կամովլենի լիպ իրուել ադգիլոսնը բից մոմ գզավրեպի են շենտաներթատ լիտ ու աշիտ ու անու այս ռոգոր խտերվա։ Հոլոդ մեջտեմ է թորմետ է կլասիս գոգոն է բիս Հայլ գորամ է պրեզ է բիան սպա ասախոս չէ։ Ես կոնքուրսի իտեվերթի միզ է զիրատ ոմաց մոմեց ոնայի գոյսրոն պինալչին, ռեսպուբլիկ ուր պինալչին մոնածիլ է արձերթի մոնածիլի արձասուլա ուպրիսոց սախլչին։ Ու
პირველ მეორე და მესამე ადგილოსნებს გადაეცათ მედლები და დიპლომები. დანარჩენებსაც გადაეცათ დიპლომები აბსოლუტურად ყველა ადგილოსანს, ბოლო ადგილზე გასულსაც და ასე ვთქვათ, კიდევ გადაეცათ ფასიანი პრიზები, რომელიც იყო თავიდან დამოკიდებული, ანუ უნდა ერჩიათ თვითონ რა პრიზი უნდათ მოცემული პრიზებიდან. თუმცა თქვენგან განსხვავებით რჩებიან ისინი საქართველოში და ანუ ლიტვის ეტაპზე აღარ გადმოდიან. რაც შეეხება პედაგოგებს და მშობლებს, ისინც თქვენთან ერთად იღებდნენ მონაწილეობას თუ უკვე მათ როგორ უხდებოდათ ამ კონკურსში ჩართვა? ჩვენთან ერთად მონაწილეობდნენ პედაგოგები და მშობლებიც, ყველანაირად იგივე წესები მოქმედებდა მათზეც. უბრალოდ და პრიზებიც იგივე იყო მათზეც, მხოლოდ ლიტვაში ვერ მონაწილეობენ ისინიც როგორც ყველანაირი კატეგორიები. სამცხე ჯავახეთიდან მხოლოდ შეიძლება ამ რესპუბლიკური კონკურსის მონაწილე. პედაგოგები ან მშობლები თუ იყვნენ ვინმე ჩვენი რეგიონიდან? არა, ჩვენი რეგიონიდან არიყვნენ, არავინ. ძალიან კარგი. ახლა უკვე გადავიდეთ რაც შეეხება ლიტვას. რა ინფორმაცია გაქვს წინასწარ, როდის მიემგზავრები, რა ეტაპების გავლა მოგიწევს და ანუ რა ფორმით უნდა ჩაერთვე უკვე ლიტვის საერთაშორისო კონკურსში? ლიტვაში მიემგზავრებით 28 აპრილს, საერთაშორისო ფინალი უკვე გვექნება 29 აპრილს. არ მაქვს ბევრი ინფორმაცია ამასთან დაკავშირებით, მხოლოდ ის ვიცი რომ ლიტვის ფინალი ემსგავსება მაქსიმალურად რესპუბლიკურ ფინალს და თითქმის იგივე სახის დავალებები იქნება, იგივე სირთულის. ძალიან კარგი. ქვეყნები, რომელი ქვეყნები იქნებიან შენთან ერთად, მისთან ერთად? ლიტვა, ლატვია, სლოვაკეთი, უკრაინა, ესტონეთი და მეექვსე საქართველო. საქართველოს გონი წელს ჩაერთო პირველად. შენთვის რამდენად მნიშვნელოვანია და რას ნიშნავს ის, რომ აი პირველივე გასვლაზე ასე ვთქვათ, შენ უნდა გახვიდე და შენ გახდი ამ რესპუბლიკური კონკურსის გამარჯვებული? რა თქმა უნდა, ძალიან დიდი წარმატება ასე ვთქვათ ჩემთვის და მადლობელი ვარ თვითონ ამ კონკურსის ორგანიზატორების, რადგან საქართველოს მოსწავლეებს მოგვეცა ასეთი საშუალება, რომ მივიღოთ ასეთ დახვეწილ და ორგანიზებულ კონკურსში მონაწილეობა. მიუხედავად იმისა, რომ ვერც გავიმარჯოთ ამ კონკურსში, ანუ კონკურსი მაქსიმალურად გვაძლევს ინფორმაციას, ანუ სწრაფად როგორ ვიან გაარჩიოთ და მაინც ვივითარებთ ჩვენს უნარჩვებს მათემატიკაში. გარდა ამ კონკურსისა, შენ სხვა კონკურსებში მონაწილეობის გამოცდილება თუ გქონდა, ანუ რამდენად აქტიური ხარ ამ კუთხით? ამ მხრივ კი ბევრ კონკურსებში ვარ ჩართული. ჩემ სამომავლო პროფესიასთან დაკავშირებით იყო ერთ-ერთი კონკურსი, სასკოლო ჰაკათონი. ფინალში გავედით იქაც, მაგრამ სამწუხაროდ ფინალში ვეღარ გავიმარჯვეთ, საპრიზო ადგილას ვერ გავედით, მაგრამ მაინც მომწონს ესეთი აქტიური ცხოვრება და სულ მინდა რომ კონკურსებში ვიყო ჩართული. რა არის შენი სამომავლო პროფესია? კომპიუტერული პროგრამირება. ძალიან კარგი. შემდგომში თუ გაქვს კიდე რაიმე გეგმა სხვა კონკურსებში ჩაერთო, ანუ ლიტვის შემდეგ უკვე? კი, აუცილებლად სხვა კონკურსებში ჩავერთვები. ძალიან კარგი. იმოდი ისე ლიტვის კონკურს დაუბრუნდეთ. გარდა იმისა, რომ იცი როდის იმართება ეს კონკურსი, თუ განსხვავდება საქართველოს კონკურსისაგან რაიმე ახლის გაკეთება ხომ არ მოგიწევთ, ეს დეტალები თუ არის ცნობილი თქვენთვის? მე როგორც ვიცი, ყველაფერი თითქმის იგივე იქნება, ანუ კომპიუტერთან იქნება ისე ონლაინ რეჟიმში, არ გვექნება კალკულატორი, არც დამხმარე ფურცელი და კალამი და იგივე იქნება ხუთი სახის დავალება ფინანსში. ძალიან კარგი. და გამარჯვებულები, ანუ ლიტვაში გამარჯვების შემდეგ უკვე რა იქნება, თუ ვიცი ეს არის სამწუხაროდ ეს ინფორმაცია? სამწუხაროდ ეს ინფორმაცია არ მაქვს, ჯერ არ შეუტყვინებიათ. და დასაწყისში ვთქვით, რომ შენ სკოლიდან შეიტყვე ამ კონკურსის შესახებ იმისათვის, რომ სხვა მსურველებიც იყვნენ. როგორც ჩანს, მაინც და მაინც ამ კონკურსის შესახებ არ იყო უფრო მეტი ინფორმაცია გავრცელებული, რადგან მხოლოდ და მხოლოდ შენ იყავი ჩვენი რეგიონიდან სამცხე-ჯავახეთიდან. კიდევ როგორ უნდა ჩაერთვნენ ამ კონკურსში მოსწავლეები, თუ შეგიძლია უთხრა ჩვენს მსმენელს და მაყურებელს? საიტი არის gmxike.eu.
ნებისმიერ შეუძლია იმ დროსაც, როდესაც არ მიმდინარეობს კონკურსი, მაგალითად საქართველოში მომავალ სეზონზე იქნება ეს კონკურსი, მაგრამ მანამდე შეუძლიათ საიტზე არის განთავსებული სავარჯიშო დარბაზი, სადაც შეუძლიათ ნებისმიერ დროს შევიდნენ, 24 საათიან რეჟიმში მუშაობს ეს საიტი და ნებისმიერ დროს შევიდნენ და გააკეთონ ეს ტესტი. რამდენჯერაც სურთ, იმდენჯერ გააკეთებენ და რა თქმა უნდა თავის შედეგს დაინახავენ, გაუმჯობესეს თუ გააუარეს ეს შედეგი და უფრო დაეხმარებათ ეს საიტი, რომ ასე ვთქვათ, გაიღრმავონ მათემატიკური უნარები და ცოდნა. ძალიან კარგი. ამისათვის, იმისათვის რომ დაინტერესდნენ და შევიდნენ და რეგისტრირდნენ და შემდეგ უკვე მიიღონ მონაწილეობა ამ კონკურსში, აუცილებლად მათემატიკის უნარჩვევები უნდა ჰქონდეთ თუ ანუ როგორი ცოდნა საჭირო ჩვეულებრივად ის, რასაც სკოლაში სწავლობენ და უშუალოდ სკოლის მასალებიც საკმარისი იქნება? რა თქმა უნდა, სკოლის მასალებიც იქნება, სკოლის მასალა ძირითადი ამ კონკურსში, მაგრამ არის დამატებითი უფრო რთული და მაღალ რიცხვებზე საანგარიშო საკითხებიც. მაგრამ თანდათან უფრო და უფრო ვეჩვევით ამ საკითხებს და ადვილად ჩემთ და რა თქმა უნდა სისწრაფეა კიდევ ერთხელ ამბობ საჭიროა ყველაფერსთვის. ძალიან კარგი. და კიდევ ერთი რამ, რაც ძალიან მნიშვნელოვანია, უკვე ლიტვაში გამგზავრების დროს და როდესაც უკვე კონკურსში ჩაერთვები, საქართველოს გარდა კიდევ რამდენიმე ქვეყანა იქნება, რამდენიმე ქვეყნის მონაწილე იქნება გამარჯვებული, კი რა, და იმ ქვეყნის გამარჯვებული მონაწილეები. ენის ბარიერი რაღაცა ამ მხრივ წინააღმდეგობა ხომ არ გექნებათ? თუ ინდივიდუალურად იქნება ყველა ქვეყნის წარმომადგენლისთვის მაგალითები, ამაზე რა ინფორმაცია გაქვს? ფიქრობ, ენობრივი ბარიერი არ შეგვექმნება, რადგან საქართველოდანაც მოგყვებიან კოორდინატორები, შესაბამისად წესებს გაგვაცნობენ ქართველი კოორდინატორები და მაგალითებს, რაც შეეხება მათემატიკას, მათემატიკურ მაგალითებს, ისეც გავიგებთ კომპიუტერში ნებისმიერ ენაზე იყოს. ძალიან კარგი. და ბოლოს, ასე ვთქვათ, მთელი საქართველოს მასშტაბით, მხოლოდ მხოლოდ შენ და კიდევ ერთი მოსწავლეა თბილისიდან და თქვენ წარადგენთ ლიტვაში საქართველოს. როგორ ემზადებეს? უფრო მეტად საპასუხისმგებლო იქნება ალბათ, უფრო ვინ გეხმარება იმისათვის, რომ უფრო მეტი იმეცადინო, უფრო მეტი რამ გაიგო ამ კონკურსის შესახებ და უფრო ადვილად გაართვა თავი უკვე ლიტვის კონკურს, იქ ალბათ შედარებით ბევრად ქართულებული ფორმით იქნება, ვიდრე საქართველოში იყო. რა ფორმით, როგორ ემზადები და ვინ გეხმარება კიდევ ამ ყველაფერში? ძალიან საინტერესოა. რა თქმა უნდა, დიდი პასუხისმგებლობა ქვეყნის ქვეყნის სახელი წარადგინო უცხო ქვეყანაში. ამ კონკურსისთვის ვცდილობ ვისწავლო სხვადასხვა მათემატიკური ხრიკები, რაც დამეხმარება სწრაფად ანგარიშისთვის. ასევე წეღანაც აღვნიშნე, საიტზე განთავსებული სავარჯიშო დარბაზში ვცდილობ, რომ ყოველდღიურად შევიდე და ერთხელ მაინც დავწერო ტესტი, რადგან უფრო მივეჩვევი და სისწრაფეს უფრო გავაუმჯობესებ. ძალიან კარგი. ანუ მოლოდინი როგორია შენი საბოლოოდ? მოლოდინები კარგი მაქვს და იმედი ასეც სრულდება და დამგაბარჯებულები დავბრუნდებით საქართველოში. ძალიან კარგი. დიდი მადლობა. წარმატებებს გისურვებინო. იმედი მაქვს, რომ ზუსტად ერთისთვის შემდეგ შენ უკვე ლიტვის კონკურსის გამარჯვებულიც იქნები და უკვე ისე დაბრუნდები საქართველოში. მე წარმატებებს გისურვებ და მადლობა გადაცემაში მონაწილეობისათვის. ჩვენს მსმენელსა და მაყურებელს კი შევახსენებთ, რომ ვალის მეორე საჯარო სკოლის მე-11 კლასის მოსწავლე ნინო გიორგაძე იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი, რომელიც სულ რაღაც ერთ თვეში უკვე ლიტვის საერთაშორისო კონკურსში მიიღებს მონაწილეობას და წარმატებებს უსურვებს. რო ჩვენი გადაცემა კი დასრულებულია, ჩვენ უკვე მომავალ სამშაბათს ისევ სამხრეთის კარიბჭეს ეთერით, ისევ ამ სტუდიაში დაგებრუნდებით ახალი გადაცემით და ახალი თემით და ახალი სტუმრებით, ასე რომ ნახვამდის.